ოპერა ლადავრას პრემიერიდან 90 წელი გავიდა. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ზაქარია ფალიაშვილის მემორიალურ სახლ-მუზეუმში მუსიკოლოგ გვანც აღვინჯელიას ლექცია გაიმართა. Შეხვედრა ოპერა ლადავრას მხატვრულ შინაარსობრივი მხარის მიმოხილვას მიეძღვნა. აღსანიშნავია, რომ ეს წარმოდგენა თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში პირველად 1928 წელს დაიდგა. დღევანდელ საჯარო ლექციაზე მე ვეცადე სტუდენტებისთვის მომეყოლა ლადავრას შექმნის ისტორია მესამე ოპერის ფალიაშვილის და განმეხილა ეს ოპერა კომპოზიტორის შემოქმედების ჭრილში და ზოგადად ეპოქალურ ჭრილში. მათთვის ეს უცნობი ოპერა, შინაარსიც კი არ იციან ამ ოპერის, არადა ჩვენ უფროსები ვალდებული ვართ, რომ განსაკუთრებით იმ ოპერების, ასე ვთქვათ, პოპულარიზაციის ვალდებულება გაგვაჩნია, რომლებიც მათ არ უხილავთ სცენაზე და არ ვიცი რამდენად, ასე ვთქვათ, იხილავენ უახლოეს მომავალში, ამიტომ თეორიულად მაინც რომ იცოდნენ. მუზეუმში ხშირად არის ესეთი ღონისძიებები, სულ ეხლახანს ბუმასპინძლეთ აბესალომ და ეთერის პრემიერის დღე აღნიშნა მუზეუმში, რომელიც მიეძღვნა ამ ოპერის ბოლო ორი დადგმის რეჟისორს გიზო ჟორდანიას, ასევე ხშირად ეწყობა დაისის და სხვადასხვა ღონისძიებები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს დღევანდელი ჩვენი ახალგაზრდების საგანმანათლებლო ფუნქციასაც ატარებს ეს ღონისძიებები. ლადავრა ზაქარია ფალიაშვილის სამი ოპერიდან ერთ-ერთია, რომელიც აბესალომ და ეთერსა და დაისთან შედარებით თითქოს ნაკლებ პოპულარულია. სპეციალისტები ამ ფაქტს იმით ხსნიან, რომ ეს წარმოდგენა ხშირად რთული მასობრივი სცენების გამო არ იდგმება, თუმცა ცალკეული სოლო ნომრები და საგუნდო ეპიზოდები უდიდესი მხატვრული ღირებულებით გამოირჩევა და ცნობილი საოპერო მომღერლების მიერ არც თუ ისე იშვიათად სრულდება. ცნობილი ფრაზა აქვს ნათქვამი სხვადასხვა ბატონ გულბათორაძეს, რომელიც გახლავთ მუსიკას ცოდნე, მარტო ლატარა რო დაეწერა ზაქარია ფალიაშვილს, ფალიაშვილი მაინც იქნებოდა ქართული ოპერის ფუძემდებელი და იქნებოდა აი ის, რაც ახლა არის, თქვათ, აბესალომ და ეთერთან ვერ მოდის მართალია, მაგრამ არაჩვეულებრივი გუნდებია, არაჩვეულებრივი დუეტებია, არაჩვეულებრივი არიებია. Убралот амас мем ჩემი აზრით ჭირდება თანამედროვე შეხედვა და ტექნოლოგიები, კიდე სასცენო ტექნოლოგიები ისე განვითარდა დღეს, რომ მე მგონი რთული არ უნდა იყოს ამ სპექტაკლის დადგმა, თუ კეთილინება იქნება რასაკვირველია რომელიმე თეატრის. დღევანდელ შეხვედრაზე შეკრებილები ზაქარია ფალიაშვილის სამივე ოპერის გენიალობაზე სრული ერთსულოვნებით საუბრობდნენ. როგორც აქ ამბობდნენ, აღნიშნული ნაწარმოებები ქართული კულტურის უმაღლეს მწვერვალს წარმოადგენს და ნათლად წარმოაჩენს ჩვენი ქვეყნის ისტორიულ წარსულს.